და ამ შემთხვევაში ყველა ჩვენთაგანი საქმე არის, ჩვენ არ გვიშვებს ეგ და ძალა უნდა გამოვიყენოთ, რა შეგვიძლია. რამდენსაც მივხვდები, იმდენ ძალას გამოვიყენოთ, მაგრამ მაშინ როგორ იქნება ეს ხმა და ზებოდან არის დავალება, რომ არ უნდათ რომ გაიგო. ხო და რო არის. ან ხალბატონს რა ჭირს, ენა ხომ არ აქვს დაჭრილი. ერთი აქვს დაჭრილი. რა ხდება იცით, დაგვირეკეს რომ პაციენტი და გაგვეყანა და არ უნდა თუ ვერ ხდებით, ხო. ხო და ბატონებო, თქვენ გამოიწერეთ. არ მიხავს, არ გამოიწერა, არ მიხავს. ველოდები მის გოგოს მოდის თურქეთია, რაფერ გამატან, ტოვებს ამ დღეს. არ გამყავს დღეს. მე ვიხარი ექიმს, რომ ისტორია შეატრიალეთ, არ შეაბრუნა, მითხა არა პრობლემა. თქვენზეა გაიხარეთ. მე ვამბობ, არ გამყავს პაციენტი. ველოდები ჯერ გამოძიებას ექსპერტი არ მითხავს პაციენტი. გამოიწერა. Că jurnaliștii copțani de mici. Ufleba, ți-ar fost că merg pacienți, mă rog, dacă e pacientii, am jurnaliștii შეიყვანა. აქამდე მოგვიანად ვართ გაჩერებული, არაფერს არ მომწონს. რა სიტყვით მოგეთ რო ჩამოაყალიბოთ, რომ ნათელი იყოს მაგრამ. და მოიწ ჟურნალისტთან გაესაუბროთ, რომელიც არაფერს იდებს არ გვაწევენ ინფორმაციას. მეუბნებიან წაიყვანეთო მოვდივართ ჯერ არ არის გაწერილიო არც გასაუბრების უფლებას არ ვამბობ. ანუ ეჭები რაზე გაქვს თქვენ? დაჭრილია. რომ დაიჭერეს. კი ბატონო, პაციენტი არის დაჭრილი. ხარი ამბობს, გეფრიტო. გაჩუმიტო ემუქრება, გაჩუმიტო. კიდე ეხლაც ვიტყობ, ვიტყობ კანონიერად გამოძიება დაიწყოს. გაკეთდეს ექსპერტიზა, მოგცეს ექსპერტიზა იმის დანიშნულება, რომ ხამარა მიქელაძე არ არის დაჭრილი და აქვს სტეკლო შესობილი. მე მოვირჩევით. გამოგვიყვანეთ პაციენტი, არ გამოგყავთ, ჩვენ თვითონ შევახსნა გამოვიყვანეთ. ახლა ვარ 30 ვარ, შეიძლება ნახევარსაათში 70 და 90 გავხდეთ. რა გითხეს თავ კლინიკაში? თქვა ამ შემთხვევის შემდეგ. გამოვიდა დილით რომ ექიმზე არ ჩავსაბრავდა, გასაუბრებაც არ მქონია. ნახევარსაათში რეგისტრაციის გოგო გამოვიდა, ანუ სიგარეტს ეცემა. მან გითხრა, ისტორია ჩაიხურა. ხარიო პაციენტი, გარკვეულ შემთხვევაში წაიყვანა. ეს რომელ საათზე ხდება? ეს რომელ საათზე ხდება? ჩვენ ვიხოვდით და რაბექი ისტორია ისე ჩაიხურა რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით რა მოხდა ან გულზე მაგას პრობლემას ისეთ არის და ხომ რამდენი წლის არის 65 წლის და არა გაწერილი ახლა კარგი გამოვიდეს ექიმებს შემიყვანა ექიმმა თვითონ რენტგენი არის ნახეთო გაშუქებული რენტგენი მივედი მეუბნება ასკოლკები არისო მოხვედრილი და არა თქვით გასროლა კარგი მეთქი გამოვიდი თუ ეს ანუ მინის დამსწრები მოხდაო ხო ესეთი იყო ექიმის ვერსია რომ შევედი და დასანახავად აი ზუსტად ამ სამი ფეხის ძილის შუაში აქ დასროლი რომელიც სისხლი მოსწიოდა შემდეგ რომ უკვე ადვოკატი გამოძიება მიმდინარეობს რომ გითხრეს რომ შევედი ვერდე გამწვან უკვე ფეხი ყოდა დაბინდული არაფერი აღარ უჩანდა ექიმი ამბობს რომ არაფერი არ ჭირს გაიყვანეთო მე ვიქნე არანაირად არ გამყავს დედამისი სანამ ექსპერტიზის დასკვნა არ იქნება და გამოძიება არ დაიწყება ასე თქვენ ითხოვთ რომ დედა თქვენს შეგვახვედროს ჟურნალისტები ხო რომ ისგან მოვისმინოთ უშუალოდ და მის საშუალება არ მოგვიყვანს ჟურნალისტებს უფლება მისცეს ექიმებმა დაცვამ რომ გაესაუბროს ერთადერთი კითხვა დაუწყოს ხოჭო საინტერესო რომ თქვენ გითხრეს და მე განაცხადა კლინიკამ რომ სავარაუდოდ ეს უკავშირდება მინის დამსხვრევებს ეს დაზიანება და არა ცეცხლსასროლი არ არის გასროლას მე მითხრა თვითონ დედამთილმა ეხლა ჩოროცა დედიო სასტრაფოში რომ ვიყავდნენ დედი როგორ ხარ მეთქი დავუძახე და კარგად ვარ დედიო დაჭრილი ვარ და იცოდეთ მე ერთი მიხარი რომ ჩვენს გარეშე და ადვოკატის გარეშე არაფერი არ თქვა არ აღიაროში არც მე თვითონ პოლიციელებს ვიყავი სასტუმროდანაც კამერებს მოგეთხო მეთქი რომ დედამთილს დაეკითხეთ თუ არა ადვოკატის გარეშე რომ შევედი მითხრა არავის არაფერი არ უშევ მაგას ვერ
წერილია აღიარეს. ყრია მას გადაერთო თითის შეგვეხვედრეთ ჩვენ ექიმს რომელიც მუშაობს დაშავებულთან და მექიმის დილის ადგილი იყო მარტო მერაბი მქვია კაცი იყო რომელიც გამოვიდა და მარტო მაგის სხვა არაფერი არ მაგრამ საინტერესო ის არის რომ წინა ვერსიისგან განსხვავებით ექიმ არ გამოურიცხა რომ ეს დაზიანება ექიმ არ გამოურიცხა რომ ეს დაზიანება შეიძლება მიყენებული ქონდეს ცეცხლსასროლი იარაღის გასროლის შედეგად მაგრამ ექიმ არ გამოურიცხა ეს რომ შეიძლება იყოს გასროლის შედეგად ჩვენთან კომენტარის დროს ეს ეს ექსპერტიზა ასე თქვა და მაშინ გამოვიდა ხოთ ექსპერტიზა მოვიდეს და დაადგინოს და თქვას რომ ვიდა გაკეთებს გამოვიდა ხოთ ექსპერტიზა მოვიდეს და ის რომ გამოძიება არ იწყება ამ დრომდე ამ საქმეზე ეს გასნიშნავს თქვენთვის 24 საათი უნდა გაგებოს გამოძიება საუბრობ პირადი ადვოკატს დაურეკებს ამ ჩვენ ოჯახს ადვოკატს და ოჯახის ადვოკატს ოფიციალურად მიშა ტელეფონი ამის ხაზებია ადვოკატმა გაგვიჩა ტელეფონი და თბილისს გამოყავს ადვოკატი და ბათუმის არც ერთ ადვოკატმა არ გაგვიხსნა ტელეფონი და რას ლაპარაკობ უმერ ექსპერტსა შეუშვებინა ამ პაციენტი გამოიყო ჟურნალისტებს დაასაუბრა მე სახში მატანებელ პაციენტს გაწერილია რომ შვილებთან ჟურნალისტებს უნებას არ აქვს ჟურნალისტები გამოსაუბრა შევიდა და საკუთარ ვის უნდა გავაკეთოს ზუსტად როგორც ვიადრო არ იქნება მე ლაპარაკი ჩვენს გავაკეთე გინდა 77 ეკიპაჟი აუზაური მოყვა ლამაზო მიგო ხმას არ ვიგნი ახალგებ პაციენტს ანუ ხო თქვენ მოგუგავთ თავად რას ითხოვთ თქვენი და არის მგონი მე რას ვითხოვ და მე დამტკეცა მინდა რომ ლაპარაკობენ რომ მოხდა სტექროებით ეიჭრა დამტკიცო რომ სტექროებით ეიჭრა თუ მილიციის დასწოლი თქვით მე თამეს არ ვითხოვ შიგრიშვაში მან ახლა ჩემი და თქვენ ხომ არ გისაუბრიათ ხომ არ შეხვედრით ხარ თქვენს და დილას მოვედი კი შევედი და შეხვედრით და ნახეთ ხო უკვე კურშხეთნაჩო არ მიყვეს და ხო მეტყვი და მალე გამოვედი და რა გითხრა თქვენ მადამ რა მითხრა რა მითხრასო და იროდა უთხარ ადრინდო არის ნაი ცოტა ისინი ან მესროლესო ამას ამბობს ხო აბა დამჭირესო და მიშვალედო დამჭირესო და ესენი ერვე საქმეზე იძახიან სტექნოები აქ მოხვედრილიო სტექნოები საიდან მოხდა ნასროლი ტყვი აქ ფეხში სახშიც მივედით სისხლებია ისა თუ პოლს ესულა შემთხვევით იქნა ის პოლზე რატომ არ არის ისინი ნასროლი რატომ არა და ფეხში აქ ნასროლი ვითხოვ გამოძიებას ვითხოვ სუსტად გააკეთონ შიგვიშვან და გვანახონიკა ჩემდა სტექნოა მოხდარი თუ ტყვი აქ მილიციის მოხდარი ან ითხოვთ რომ დაიწყოს გამოძიება და ჩავრეს ექსპერტიზა შიგვიშვან და დაგალაპარაკონ ჟურნალისტები დაშავებულს და შეგახვედრო ჩვენ შეგვეხვედრეს ექიმს რომელიც არ გამოურიცხა რომ შეიძლება ეს იყოს მათ შორის სასასროლი იარაღისგან მიყენებული ჭრობა ნასხლეტი ანუ თქვა რომ ეს არის ექსპერტიზის საკითხი ექსპერტიზამ უნდა დაადასტუროს და გააკეთოს ეს საკითხი ექსპერტიზა მე რა ვიცი ბებია ბავშვი ეთნიკ ჩდება და მოხდა არა შეიძლება ჯერ ექიმს ესაუბრება ჯერ არ ვიცი თქვენი სახელი ნახელა ნაკაში მადლობა თქვენის განცხადებებს ბაუსთან არიან შეკრებილები და იმ ქალის სახლობლები რომელიც დაშავდა გუშინ სპეცოპერაციის დროს საუბარია ხელვეჩაურში გუშინ ღამით ჩატარებულ სპეცოპერაციაზე ამ სპეცოპერაციის დროს რამდენიმე პირი დააკავეს უცნობია ზუსტად რამდენი მაგრამ ერთ-ერთი არის ხუჩა დუმბაძე რომელიც აკეთებს ხელვეჩაურში აკაკაშანის ქუჩაზე ეს არის ხუჩა დუმბაძის დედა არ დაშავებული რომელიც გუშინ ღამით მოათავსეს ამ კლინიკაში ესენი არიან ჟურნალისტები ექსპერტიზა მოგიხაროთ ოჯახის ახლობლების თქმით სპეციფიკის გასროლის შედეგად დაიჭრა ქალბატონი რომელიც 65 წლის არის თავდაპირველ ვერსიაში გამორიცხა ის რომ ეს იკავშირდება სასასროლი იარაღიდან გასროლას თუმცა შემდეგ ექიმ შეგვახვედრეს ჟურნალისტები და ექიმა არ გამოურიცხა ის რომ შეიძლება ეს უკავშირდებოდეს სასასროლი იარაღიდან გასროლას და მისგან მიყენებულ ჭრილობას ამიტომ რომ უნდა ჩატარდეს ექსპერტიზა და ექსპერტიზამ უნდა შეისწავლოს ეს საკითხი და ეს ვერსიები რომელიც მათ შორის აქვს დაშავებულს და მის სახლობლებს დირექცია ადგილზეო ახლა დირექტორთან
ნიკოლ გამომიყვანო დირექტორსაც შევხვდები და პრემიერ-მინისტრს საჭირო დამჭირდება. ოჯახისწავლე მითხოვდა დაშავებული ქალი რომლის გაჭერასაც ამბობდა მოითხოვდა კლინიკა უკვე შეიძლება მისი გაჭერა კლინიკიდანო შეხვედრონ ჟურნალისტებს და მან თავად აღწეროს თავისი მდგომარეობა თუ ის რა მოხდა გუშინ ღამით თავის სახლში მაგრამ როგორც ჩანს კლუბის ადმინისტრაცია ამოთხოვნეს არ თანხმდება რა მოხდა ჩვენ არ ვიცით რა გარეთ ტელევიზიის თვალწინ დაინახოთ თემა საქართველოსთან სოფლიო რა მოხდა დირექტორთან ამინდა ფამოს პოლიცია როსტექლოს ნამცეთი აქვს დირექტორთან დააფიქსირეთ თქვენი მოთხოვნა თქვენ შვილი ხართ ხო ამ ქალბატონის დააფიქსირეთ თქვენი მოთხოვნა უნდა ჩატარდეს ექსპერტიზა და ისე არ ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს ახლა ექიმს რო გაისაუბროს ისე ექიმა უთხრა რომ მე ვერაფერს ვერ გადავწყვიტ და უნდა ეხვიდე დირექციაში დირექტორთან ჩვენ არაფერი საქმე არ აქვს მაგრამ ეს ექსპერტიზა განაცხადება დატოვე ანუ ეს აუცილებლად ჭირდება რომ გადასწრდეს ის ბრალია რომ იძახის დედაჩემი როგორც ვითხრა ჩვენ სკოლში დებდი მაშინ რომ ვითხრა დედი მიშველე მესროლესო ანუ ამის დამტკეცა მინდა მე ამაზე ვიბრძოლებ მთელი ჩემი ცხოვრება ან თქვენ ასე გითხრათ თავად დედამ ხო რომ ესროლესო იმიტომ მინდა ტელევიზიის ერთად გაშუქება რომ რა სიტყვის დედაჩემი ან იგი მეიყო თუ რა ქვია ექსპერტიზასაც თქვენ ადგილზე არ იყავით ამ დროს მივედი მოგვიანებით თქვენ როცა გათიშული დევინახე დედაჩემი ვერ შემოუშვებ ჟურნალისტებს გამოძიება ამ დრომდე არ დაწყებულა ხო ამ შეთელი არ დაწყობილა არა გაგუნგი ხანი მომიწერეთ და ექსპერტიზა ჩატარდება თუ არა ესეც უცნობია ხო რა თქმა უნდა ეხლა ექსპერტიზის მოყვანასაც ვარ სამობო და ექსპერტიზას ვერ შევუშვებ შიგნითო პაციენტს მატანებენ ისე რომ გამოკვლევები არა ჩატარებული არაფერი არ არის ის მიადაგზის საფუძველზე მატანებენ გამიყვანი გარეთ და გარდამეცვალა პაციენტი ვინ არის პასუხისმგებელი ვის უნდა მოვკითხო თავს მათ არიდები არ უნდა რომ ექსპერტიზა მევიდეს და კიდე აქეთ ვეუბნებია რომ გაიყვანეთ პაციენტი როგორ გავიყო ექსპერტიზაში ადმინისტრაცია მგოვარი რა არ ჩავდარდება ეკრა თქო რომ კი ბატონო უნდა ჩატარდეს ექსპერტიზა მაგრამ არ შობა ადმინისტრაცია არ შობა ეთინი რომ ექსპერტიზა მევიდეს და დაიდვას დასკვნა იმიტომ რომ შეკერილია როგორც უნდა როგორც გაავალეს ზემოდან პოლიციამ და ვიღაცაებმა ეგრე უნდა რომ ეგრე გაკეთდეს საქმე მაგრამ ეგრე არ გაკეთდება თქვენ ხარ პაციენტის შვილი თქვენი სახელი გამახსენეთ გაიოზი გაიოზ მიქელას მადლობა ჩვენ სადაა კაბინეტი შენ ნახოთ მივაქვს ჩვენ კაბინეტი რომელიც საერთოდ მითხარდა რეკვალი ჭირდება მივაკითხავ იმ ექიმს ამი არ თქვია ცუდი და ექიმს არა გიგებიანა ექიმას აიყვანეთ ექიმ ამიქსლა სამოდი ასულკებიო ამოღება ოპერაციები თავობს იმეში იცის რომ იცის რა ისაკო ბარო თქვა ვინკნაო ექიმის ჭრილობა მაგას ვიე ო და მაგითო მინდა რის ჭრილობა არის მაინდა დავადგინო ექიმი ვერ ხდება სეკლოა ეგ დანარი თუ ყუმბარა არის თუ რატომ არის და ის სამი ასკოლკები ამუამისით შეიძლება შეიძლება კაბინეტი დირექტორი როგორც ასეთია რომ გაჩვენებო თუ მისტები ნატყმიავსო რა ხარ მე რა ვიგინე მე ვარ ექსპერტიზას და აჩვენებდა აი თქვის მან გვარი ნაცი ძირიდა ლავხო რაღაცა ასკოლკებიო ძირიდა ასკოლკები აქ ზემიდან საიდან აქ ასკოლკაო ძირიდა ასკოლკა რა პოზიციები თქვენ რომ რატომ ამოხდა იგო ორიადო მაგადაშავ დირექტორი ადგილზე აუმეცდა გაარკვევთ დირექტორი აბა დარჩენილ ადგილზე რო ასე ჩამოვიდეს საცხამათ უნგარში არის მაგრამ დირექციას რატო არ ხვდებით ეს ვერ გავიგე დირექციასთან რა აქვს შეხვედრა აბა ექსპერტიზას ისე როგორ შემოვა და როგორ ჩატარდება რატო და ხომეუბნება ექიმი გამომიტანა საბუთი რომ მეუბნება რომ დირექცია მეითხოვოს გაწერილია პაციენტი გაიყვანე რის შედეგად დასკვნაში რას მიდე რა მაქვს საბუთად მე რომ გავიყვანო დედაჩემი ხო არა ეს გავიგეთ მაგრამ ამის ექსპერტიზის დასკვნით გავიყვანე ამ შემთხვევაში ამის ექსპერტიზა არის ნამდვილად მე მინდა დამტკიცება იმისა, ტყვია არის ნასროლი, თუ სპეკულაცია დაჭირი როგორც გავიგე, ამის შემდეგ ექიმა განაცხადა ჟურნალისტებს, რომ ჩვენ არ ვართ წინააღმდეგი, ჩატარდეს ექსპერტიზა, და ექსპერტიზა უნდა დაადგინოს რა მოხდა სინამდვილეში. კი ბატონო, ვიტყოთ ექსპერტიზას, ეხლა მაგის გამო არ უშვებენ ექსპერტიზას, ვერ შემოშვებენ ექიმ მეუღლეა. დირექციის გარეშე ექსპერტიზასაც ვერ შემოგვიყვება. და ეს დირექცია არ ხდება თან ეს გამოდის. დირექციის კაბინეტი. ნებართვას აიღებს ეხლა და ვნახოთ. ნებართვა, დირექციას
მივიდეთ დირექტორის კაბინეტს. ადი თუ ორმა და დელაბალაკი. შეგიძლია მოძებნე და და დასის უბრალოდ რა მოვა და კაბინეტს. მეორე სატურციო. ვინდა გაპროგრამდა ესე. აბა სადაა? კაბინეტი მაგრამ სადაა კაბინეტი სადაა? მეორე საფუძვია. საერთოდ ცენტრალურში უნდა მოიგითო. აქედან არ შეიძლება? აქედან ეს რეანიმაციული კი ბატონო, გადავიდეთ მას ცენტრალურიდან და ცენტრალურიდან ჩვენ გადავიდეთ საზოგადოებას არ გვინდა რომ თქვენი შენიშნული დასის უბრალოდ მოგითხრა რომ გავარკვევო და გამენოდეო. რამე ხარველოდა საღამო დიდოიდრე? ორი წუთი არა. რატო ვარდები თქვენს უფლებაში? ჩვენს როგორ არ ვარდები, კაცო გიყურებ რომ ამ ვარდები. წუთას გითხრა დასის უბრალოდ რომ გავარკვევო გამენოდეო. გითხრა კი ბატონო, მაგრამ თქვენ რამდენი ხანია მითხარ ექიმი მოვაო? რატომ ამბობდა? ექიმი ჩამოვა, რატომ არ ჩამოვდა? არ მინდა ექიმიო. ვაი გითხრა, მაგრამ ექიმი არ გვინდა, ჩვენ ექიმი არ გვინდა, მართლა. ექიმი არ გვინდა. მე ჩამოყალიბებული ვარ. ჩამოყალიბებული. ვერცო ექსპერტიზა შემოიყვანო და ვერცო ჟურნალისტებს არ ვიცი მე ვხარი პაციენტი ანუ მითხეს რო არის ექსპერტიზის შემოყვანაზე? ზუსტად დამიბარეს და მე ვხარი რომ ხო გვატან სახლში ჯამრთელი ამეთი ხო შემიძლია რომ გარეთ გავიყვანო აქაც არ ვაწუხებ პაციენტებს და აღარ გარეთ ჟურნალისტი ხო არა ხელია მომიწერე რომ მიყავსო ხო და მაშინ წაიყვანეთ და დაგიქხეთ ანუ მაშინ გითხო და თუ დარჩება და ექსპერტიზა ჩაუდარდება, ამის ამაზე გითხრას რომ ვერ ჩაუდარდება ექსპერტიზა? ხო, დარჩებაო, შენზე ამაკი დამოკიდებულება შევაბრუნეთ ისტორიას თუ გინდა რომ იყოსო. მაგრამ ექსპერტიზაზე რა გითხრათ, რომ ვერ ჩაუდარდებაო? ექსპერტიზას დირექციის გარეშე ექსპერტიზა არ ჩატარდება. ამიტომაც ელოდებით ახლა კი, დირექტორს, ხო? დირექტორს ველოდებით. მადლობა. ხო და ასეთი რა მაინტერესებს, იცი? ესე იგი მედეას უფლება არ აქვს დამოუკიდებლად მოხდა ასეთი შემთხვევა და გაარკვიოთ ნორმალურად. იმიტომ რომ ეხლა ეს ხალხი ზედმეტად გაწუხებს ზოგიერთ სიტყვებში. იმიტომ რომ არის ის ადამიანს ეხლის თავისით და ითხოვს ეთეოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ვინ რომ მოითხოვოს კი არის, მაგრამ არ შეიძლება რომ მედიან დაგვეხმარო. ჩვენ თქვენთან ერთად ვარკვევთ ახლა ამ სიტუაციას. ხო და რო ხდება ასეთი სიტუაცია რო ხდება ამ შემთხვევაში, ვის უნდა მოგითხოვოთ პასუხი? დირექცია, ხო ახლა მაგით ამარტივია რომ ყოველ სიტუაციაში დირექცია არის პასუხისმგებელი. ეხლა პროცესებზე რაც გამოიყენება არის რომ რამდენ რატო ჭიმდნენ ამ დროს, რა შეჭირდება იგი? რა შეჭირდება? ვინ გარკვევა გვინდა ამ საკითხს? რატო ჭირდება? თქვენ რაზე გაქვთ ეჭვი? მე რაზე მაქვს ეჭვი და იმაზე მაქვს ეჭვი რომ აი რაღაცა უნდა გადაატრიალონ ეს თემა სხვანაირად. ან მორიგი რაღაცა ისეთი უნდა გააკეთო, რომ ეს ხალხი გააჩვენონ და ჩაახტო. აი ამის მცდელობას ანუ რეალურად დაჭერეს და ცდილობენ ეს ვერსია რომ დაიხაროს და არ განაშაულონ. დანაშაული მათ თვითონ ჩაიდინეს. აი დანაშაული ჩაიდინეს მათ თვითონ. იმიტომ რომ საზოგადოება არაფრად არ ჩათვალეს. როგორ შეიძლება ოთახში გაისროლო იქ ვინ არის? ბავშვია, დედა არის. ან ერთხელაც მაინც მცდელობა ყოფილიყო რომ ვინც კიდე ის ყოფილიყო რომ მოდით და არ მოვიდა. ან გაქცევას აპირებდა. ან აჩავია. ან რაღაცაში შემჩნეული არის კაცო ახლა. ყველაფერი შეიძლება თქვა, შეიძლება საერთოდ დაუბრალოს კაცო მას. არა დირექტორი გასულია. აი ოკედა. სამართალია კი. თქვენი მზადებით გაბაცინე. მე მასწავლე ვარ. თქვენი სახელი და გვარი. სოსო მიქელა. სოსო მიქელა. დირექტორი წევდა აღარ ადგილზე. ეხლა მე ვფიქრობ ბატონო აქ სვამსრულობა უნდა გაიწყოს. სვამსრულობა, იმიტომ რომ გამოსავალს მე არ ვერხება. იმიტომ რომ რაც მოვედი და განავდე. ეხლა ესენი არაფერი შუაში არ არის ახლა. აგათ აქ დავალებ. აქ ეს შეშინია, ეხლა ბანკის ვალები ექნება სამუშაოდან გაუშვებ და ბანკი რაც სახლია იმასაც საათრენ და თავის სამსახურს უვლიათ. მე მიხელი ძალიან მესწრები, მაგრამ მე თქვენ გითხარით, მე ყველა ჩვენთაგანი სვალია. ყველა ჩვენთაგანი. ჩვენ არ სახელმწიფოს ვეჭვებით, იმიტომ რომ გითხრათ რომ დირექტორი არ არის ადგილზე. არა, ეხლა ვიყავით და გასულია დირექტორი, როგორც მოვა, გადაგებინეთ და გაესწავლეთ მაგრამ. დირექტორის გარდა, დირექტორი ხომ არ არის მარტო დირექცია? მოადგილე ხო ამიტაც? არავინ არ არის, როცა აი როგორ აბუჩატიკდებს საზოგადოებას ხო ხედავთ? ეს არის აბუჩატაკდება, კი არა? რას ხედავთ? აბუჩატაკ ხალხი დააკვანიანე, გააგერინე, კაცო. აი ეს მოხუცია, ახალგაზრდა, შვილია. ყველა ნერვიულობ, კაცო.
ყველა მე მაინტერესებს რომ რა მოხდა ასეთი რატომ მოვიდა რა იქნა ჩვენ იმას კი არ ვიტყოთ გასულ დასალალებული შეიძლება რაღაცა იქნება ღამეში მიდიხარ ადამიანს ფანჯარაზე სული ყაჩაღები იქნება ყაჩაღები იყო გასულ და მე გადაგეთე და პოლიცია ვირუს ამას ოქრო დაკარგული 15 გრამი ოქრო დაკარგული ამ სახლში ხო სადაც ეს სპეცოპერაცია ჩატარდა ჩატარდა და დამფრო წამოყვეჩო გამოვყევი კარები ისე უბრალოდ ვიხო და წამოვედი მე პატრონემ დაკეტა და ახლა მივედი თქვენს ერთად ჟურნალისტებთან შევედი მანამდე არ შემწვა და ნახე და ოქრო არ არის 20 გრამამდე ოქრო დაკარგული გამოვყიდია კამერა და სულკანის კი ამოტრიალები საკუთარი საწყლია ეს არ შეიძლება ეს არის სადისტო მეტი არაფერი მადლობა მოგეთ ასეთი მდგომარეობა ამ ეტაპზე ბაუში კლინიკაში სადაც გუშინგელის სპეცოპერაციის დროს დაშავებული ქალის სახლობლები ითხოვენ ადმინისტრაციასთან შეხვედრას მათ არ შეხვედრეს კლინიკის ადმინისტრაციას ოჯახის სახლობლები ითხოვენ რომ ჩატარდეს ჩაუტარდეს დაშავებულის ექსპერტიზა რადგანაც ოჯახის ვერსია და თავდაშავებული ქალი ამბობს რომ მან გასტროლის შედეგად მიიღო დაზიანება ფეხის არეში ფეხში თუმცა თავი კლინიკამ ჯერჯერობით პირველ ეტაპზე თქვა რომ ეს არ უკავშირდებოდა დიდი ალბათობით სასასროლი იარაღიდან გასვლას და შემდეგ როცა ექიმი შეხვდა ჟურნალისტებს მან არ გამოურიცხა რომ შეიძლება ეს დაზიანება ფეხში უკავშირდებოდეს სასასროლი იარაღის გასვლას და ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს სინამდვილეში რას უკავშირდება ეს დაზიანება. რაც შეეხება თავად ექსპერტიზას, როგორც იცით, ექსპერტიზა ტარდება პროკურატურის მოთხოვნით, ამ შემთხვევაში გამოძიება არ დაწყებულა მამქალის დაშავების საქმეზე, ამიტომაც ბუნებრივია ეს მექანიზმი ჯერჯერობით არ ამოქმედებულა. ხო თავად ოჯახი ითხოვს ექსპერტიზას გუშინ ღამიდან, მაგრამ მათ არ ხვდება ადმინისტრაცია, რომ გააჟღერონ ადმინისტრაციასთან ეს მოთხოვნა ოჯახის წევრებმა. ოჯახის წევრები რჩებიან კლინიკასთან, ეს კლინიკა ბაუა, სადაც ამბობენ რჩება გუშინდელი სპეცოპერაციის დროს დაშავებული ქალი 65 წლის ქალი დაშავდა გუშის ახალვაჩაურში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს. იქ დააკავეს რამდენიმე პირი, სავარაუდოდ მათ ედავებიან ქურდულ სამყაროსთან წევრობას, მათ შორის დააკავეს ერთ-ერთი პირი არის ხუჩა დუმბაძე, რომლის დედაც დაშავდა სპეცოპერაციის დროს. მას დაუზიანდა ფეხი, ის ფეხზე მიყენებული დაზიანებით გადმოიყვანეს კლინიკა ბაუში გუშინ ღამით. ოჯახის ვერსიაა, რომ ქალმა მიიღო ეს დაზიანებები გასტროლის შედეგად, მას სპეცრაზმელმა ესროლა. კლინიკამ პირველ ეტაპზე თქვა, რომ ეს დაზიანება არ უკავშირდება სასასროლი იარაღს და უკვე ქალი არის ჯანმრთელი და შეიძლება მისი გაწერა კლინიკიდან. თუმცა მოგვიანებით ამ დილით როცა კლინიკაში შეგვახვედრეს ექიმს ჟურნალისტები, ექიმმა თქვა, რომ არ არის გამორიცხული, რომ ეს დაზიანება უკავშირდებოდეს სასასროლი იარაღიდან გასროლას და ეს უნდა დაადგინოს ექსპერტიზა. მან თქვა, რომ თუ ოჯახის სურვილია შეიძლება დარჩეს ქალი კლინიკაში და მას შეაუტარდეს ექსპერტიზა, ამიტომაც ადმინისტრაციამ მიიღო განწყობილება, რომ ქალი დარჩეს კლინიკაში და ის აღარ გაწეროს. ამჯერად ოჯახის ახლობლებს აქვს რამდენიმე მოთხოვნა. პირველი მოთხოვნა არის ის, რომ თუ კი ქალი მდგომარეობაშია, რომ მას წერდა კლინიკა ამ დილით, მაშინ ის შეახვედრონ ჟურნალისტებს და თავად მოყვეს მუხტარის შესახებ, მაგრამ ამაზე უარს ამბობს კლინიკა ბაუს ადმინისტრაცია. კიდევ ერთი მოთხოვნა რომ ჩატარდეს ექსპერტიზა, მაგრამ ამ მოთხოვნას ეს მოთხოვნა რომ გააჟღეროს ოჯახის წევრებმა ადმინისტრაციასთან, მათ არც კი ხვდებიან ადმინისტრაციის თანამშრომლები. ჯერჯერობით უცნობია ჩაუტარდება თუ არა დაშავებულის ექსპერტიზა. გუშინდელი სპეცოპერაციის დროს ასევე დააკავეს ძმები წულუკიძეები, ფირუზ და რეზი წულუკიძე, ასევე ელდარ ანთაძე. ძმები წულუკიძეების და ელდარ ანთაძეც რამდენიმე წლის წინ დააკავეს ნამახვან ჰესის აქციებზე. თქვენ გახსოვთ ეს აქციები იმართებოდა წლების წინ და ამ აქციებამდე წულუკიძეები იყო ცნობილი იმით, რომ მაგალითად მათ ქრონიკერი ჯვალზე არ შეუშვეს ხულოში, სოფელ დიდაჭარაში, სწორედ ამ სოფლიდან არიან წულუკიძეები და ასევე ანტისამთავრობო აქციებში მონაწილეობდნენ წულუკიძეები და არაერთი გარემოება ამ საქმეში მიუთითებდა იმაზე, რომ
სწორედ ცოლუკიძეები იყვნენ პოლიტიკური პატიმრები და მათი ბრალდება ასევე განაჩენი იყო დაუსაბუთებელი. ცოლუკიძეებს გამოუტანეს გამომტყუნებელი განაჩენი, ისინი იხდიდნენ სასჯელს, დღეს ისინი იყვნენ თავისუფლები, მაგრამ გუშინარის სპეცოპერაციის დროს დააკავეს რამდენიმე პირი, უცნობია რამდენი, თავშინაგან საქმეთა სამინისტრო და სუსი არ აუცილებს ინფორმაციას მომხდარის შესახებ, თუმცა ეს სპეცოპერაცია ჩაატარა ერთობლივად სუსმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ. დააკავეს არაერთი პირი, მათ შორის ერთ-ერთი პირი იყო ხვიჩა დუმბაძე, აკაკი შანიძის მეორე ჩიხში დააკავეს ის და სწორედ მისი დედა დააშავდა სპეცოპერაციის დროს, მას დაუზიანდა ფეხი. ნახოთ როგორ გამთარდება მოვლენები ამ ეტაპზე ოჯახს არ აქვს ინფორმაცია, მათ არ ეუბნებათ კლინიკაში არავინ შეხვდება თუ არა ადმინისტრაცია, რომ მათ გააჟღერონ ექსპერტიზის მოთხოვნა, ოჯახი წინააღმდეგია, რომ ექსპერტიზის დასკვნის გარეშე წაიყვანოს დაშავებული ქალი. კლინიკა მას ატანდა უკვე დღეს ადრე დილით დაშავებულ სახლში, მაგრამ მოგვიანებით როცა ოჯახმა თქვა, რომ მას ჩაუტარდეს ექსპერტიზა, ამის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ქალი დატოვონ კლინიკაში. ამ ეტაპზე არის ორი მოთხოვნა, რასაც აჟღერებენ დაშავებულის ოჯახის წევრები, რომ ჩაუტარდეს ექსპერტიზა დაშავებულს, რაც ისინი ვერ იღებენ პასუხს, მათ შორის საინტერესო არის ის, რომ ამ დრომდე არ არის დაწყებული გამოძიება პოლიციელების მხრიდან ჩადენილი სავარაუდო დანაშაულის შესახებ და მეორე უმთავრესი მოთხოვნა არის ის, რომ თუ კი ქალის მდგომარეობა არის გამაკვალყოფილებელი და მას წერდა კლინიკა დღეს კლინიკიდან, მაშინ რატომ არ შეიძლება რომ ეს ქალი გაგვესაუბრონ ჟურნალისტებს და ის თავად მოყვეს გუშინ სპეცოპერაციის დროს მომხდარი შემთხვევის შესახებ, მაგრამ ამ მოთხოვნას ჯერჯერობით გაუს საუნივერსიტეტო კლინიკის ადმინისტრაცია არ აკმაყოფილებს. რომელსაც ფორმები არ აცვიან, გვიყურებენ, აი შეხედეთ, გვათვალიერებენ აქ რა ხდება, რა სიტუაცია იქნება. აი იგერ შავი ჯიპით, შეხედეთ იგერ. გონიან არ ვიცით, მაგრამ ასე არ დავტოვებთ ამ საქმეს. ადვოკატი სადაც ამოვა, შემტრევაც რომ დაგჭირდეს და დაგრევაც ამას ამბობ. გონიკი რა, ესე გამოდის. აი იგერ ჯიპით. ხვალე ზეგი. თელი დღეა, ჩემს ერთად იყო აქ რა. თელი დღეა. ვერაფერსაც ვერ გვიზარდა. თელი დღეა, ანუ დილით 4 საათიდან რო ჩამოვედი აქ 5-ის ნახევრიდან, ზუსტად ის ბიჭი ყავს და იგერ შავი ჯიპიდან გვიყურებენ. ველოდებით ადვოკატს მერე რაც საჭიროება გაუმრავლდებით ხალხი და ჩვენ გადავწყვეტავთ დანარჩენს რა არის. ჯერჯერობით ადმინისტრაცია არ ხვდება, ხომ არ შესულა რა ის. დირექციამ როგორც შანს დაგვევალა, ასე ვიცით, დაცვამ თქვა დაურეკავ ეხლავე და ეხლავე ჩამოვა და მოგაქცევა ყურადღებას, რომ ავედეს და მოვიდა გასული არის. არ უცნობია დაშავებულს ჩაუტარდება თუ არა ექსპერტიზა. გამოძიება დაწყებული არ არის. დაწყებული არ არის. და ასე მიუხედავად იმისა, რომ დღეს დილით თქვენ გითხრეს, რომ შეგიძლიათ წაიყვანოთ კლინიკიდან, ამის მიუხედავად არ შეგახოდდეს ჟურნალისტებს დაშავებულს. ახლა შეგიძლიათ წაიყვანეთ პაციენტიო და გიდა ექსპერტიზა ჩაუტარეთო, გიდა ჟურნალისტებს გაასწავლეთ. მე რა უკან დააყენე. ანუ თქვენ გიდათ რომ დარჩეს კლინიკაში, რომ მას ჩაუტარდეს ექსპერტიზა. ჩაუტარდეს და დაიწყოს გამოძიება. დიდი მადლობა. ამათ ეგრევე გაიცადა ნახოთ როგორ გამთარდება მოვლენები, ასეთ იყო ჩვენი პირდაპირი ჩართვა ამ დროისთვის. ეს უნდა ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები ჯი-დან გაზეთი ჯი რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.